თქვენი სახელი და გვარი? და დასკვნა არსებობს, რომ გამხმარი იყო ხეები. აი, იქ რო ეხა დიდი ხეა მოჭრილი, ის გამხმარია? გამხმარი იყო ეს ხეები? აი, იქ რო დიდი ხეა, ხო? მაღლა იყო გაფუჭებული. ძირი რო არაა გაფუჭებული? ხელი იყო მაღლა წედი თოთე. და ხო შეიძლებაოდა რომ ძირში არ მოჭრილიყო? თქვენ მიმტკიცებთ რომ ძირშიაო გამხმარიო და მოსახლეობა? ხო. არც თოთი ქონდა, არც ფოტოები. მოსახლეობა კი არა, სპეციალისტები ხო არსებობს ამისთვის, შესაბამისი სამსახური ამბობს. ეხლა თოთი გახმა მოსახლეობაზეა დამოკიდებული, ახლა ვინაცაც გეტყვით? შემთხვევაში. აჰა. თუ რამე საეჭვო. და თქვენ თუ საეჭვო არ ყოფილა ისეთი ჯანმრთელი ძირით რო გაქვთ? და ჯანმრთელი ძირი რო აქვს? როგორ დაასკვენით რომ ავარიული იყო? არც თოთი ქონდა, არც ფოთოლი ქონდა, ესე იმ. აჰა. და მერიის თანხმობა გაქვთ ამაზე? მერიამ გადმოსცა გამგეობას თანხმობა. კარგი.